ეხა დამირეკე სამჩემის თვალების მერე გადაცემებში მეპატიჟებიან და რა ვქნა, ვერ დავდივარ გადაცემებში, სწორად გამიგეთ რა. არ შემიძლია. აი არ შემიძლია. არ შემიძლია. ხო, ეს არ არის ამ პლოიკის რეკლამა. უბრალოდ გადაცემებში სიარული არ შემიძლია. აი გოგი გვახარიაც რო იყო ჩემთან მოსული სახლში ჩაწერაზე. არ შემიმჩნიე, მაგრამ წნევა ამეწია, არ იცით რა ცუდად ვიყავი ბოლოსკენ, მაგრამ რა თქმა უნდა არ შემიმჩნიე. აი, რა კაი გამოვიდა. არა, მაინც რა თემაზე მიბარებდნენ ნეტა ტელევიზიაში? მე ხომ ყველაფერს ძალიან გარკვევით და პირდაპირ ვამბობ ჩემს თორემში. რაღაც მინდა ტელევიზიაში ჯდომა და ქაქანი. აა, პიჯაკების ამბავზე ხომ არა? ნუ რა ვქნა, გენაცვალე, რა ვქნა, რა გავაკეთოთ? მე ვაფრთხილებდი მიშას. ის მოიშორე, ის დაღუპავს მეთქი. აღარ ვიტყვი სახელს და გვარს. და დამცინოდა. შენ შალვა ნათელაშვილის მიმდევარი ხარ, შენ შალვა ნათელაშვილისტი ხარ. აჰა, ენდე? ენდე?